ეს მე ვარ. არა, არა. ეს ჩვენ ვართ. და ჩვენი ხუთეული მომდევნო ორი თვის მანძილზე მოივლის სამხრეთ ამერიკის უამრავ ქვეყანას, მაგრამ ალბათ გაინტერესებთ რატომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს. საქმე იმაშია, რომ ბუენოს-აირესში ჩაფრენილებმა ვიცოდით, რომ იქედან არ წავიდოდით, სანამ საოცრად ლამაზ იგუაზუს ჩანჩქერებს არ ვნახავდით. თუმცა ყველა ლოკალმა, ვისაც ეს იდეა გავუზიარეთ, გვითხრა, რომ გიჟი უნდა იყო მანქანით ბუენოს-აირესიდან ჩანჩქერის სანახავად რომ წახვიდე. ეს გზა არის დღების სავალზე და თან ტურისტებისთვის სამხრეთ ამერიკული გზები არც ისე უსაფრთხოა. დაგვადგნენ დაცვა და პოლიცია და ჩვენ მანქანას ფოტო გადავუღეს. თუმცა მე კაკო ვარ დოპამინით სავსე კაცი და აქ მთავარი გზის დანიშნულება საერთოდ არაა. სწორედ ამიტომ ვიქირავეთ სახლ-მანქანა და ვაპირებთ გავიაროთ სამი სხვადასხვა ქვეყანა და უამრავი თავგადასავალი რომ მივაღწიოთ ამ მსოფლიოში ერთ-ერთ უნიკალურ ჩანჩქერს. და ზუსტად იმიტომ რომ გზა ძალიან ხანგრძლივია და გეგმის გარეშე ვმოძრაობთ, პროცესში უამრავი პრობლემა შეიძლება გაჩნდეს. ისევ ვურეკავთ და ველაპარაკებით ამ მანქანის მეპატრონეს, რომ რამე გვიშველოს. რა უნდა ქნა, როდესაც არგენტინის ტრასაზე მიმავალს მოტორი დაგეწვება? და ყანთაფეშალა ეხლა მთელი ისა რა, ეხლა უნდა წახვიდე და აკეთებინო ეს და მორჩა და ან ბენზინი გაგითავდება და დარჩები შუა გზაზე ავტოსტოპის ამარად. შუა გზაზე გაგვითავდა ბენზინი. რა თქმა უნდა, პასუხი ნათელია. ერთმანეთს უნდა დავერიოთ. არ არის ხადაობა ეს. არ არის.